დღეს ფოთის მეხუთე საჯარო სკოლაში პედაგოგმა ლუიზა ჩხეტიამ მეექვსე კლასის მოსწავლეებთან ერთად ღია გაკვეთილი თემაზე არა ნარკომანიას, არა თამბაქოს და არა ალკოჰოლს წარმოადგინა. მათ ისაუბრეს, თუ რამდენად მავნებელია ორგანიზმისთვის თამბაქო, ნარკოტიკი და ალკოჰოლი. შედგა მათ მიერ ამ თემაზე მომზადებული ფილმების ჩვენება. დღევანდელი ჩვენი ღონისძიების მიზეზია, მიზანია ბრძოლა კაცობრიობის ისეთ მტერთან, როგორიც არის ნიკოტინი, ნარკომანია და ალკოჰოლიზმი. საერთოდ ცნობილია, რომ გლობალურად, მასშტაბურად მოიცვა მსოფლიო მთელმა, ესე იგი ამ სასჩინელმა სენმა. მაგრამ ჩვენ პატარა ერი ვართ. ამიტომ აუცილებელია მასთან სასტიკი ბრძოლა. და განსაკუთრებულად ბრძოლა იმათ მიმართ, ვინც ვაჭრობს ნარკოტიკებით. აი ამ ნარკოტიკებით მოვაჭრეები ჩადიან ძალიან დიდ ცოდვას, როგორც ერის, ასევე ეკლესიის წინაშე. და აუცილებელია, რომ ეს ნარკოვაჭრობა აუცილებლად უნდა აისახოს და უნდა დაისაჯოს ის პიროვნება, რომელიც ეწევა ნარკოტიკებით ვაჭრობას. ჩვენ ვართ მეექვსე კლასი, ჩვენ ჩავატარეთ ღონისძიება, დავაკავშირეთ ალკოჰოლსთან და ნარკოტიკთან და ეს არის ახალგაზრდობისთვის ძალიან მავნე. ლუიზა მასწავლებელი ხშირად გვეტარებს დისკუსიებს საინტერესო თემაზე. ის გვასწავლის, რომ ალკოჰოლიზმი და ნარკოტიკი არის საშინელი დაავადება, რომელიც უნდა გასინჯოს ახალგაზრდობა. ეს ყველაფერი არამარტო სკოლაში გვადგება, არამედ ცხოვრებისთვისაც, რომ ვიცოდეთ ყველაფერი. პედაგოგ ლუიზა ჩხეტიას განცხადებით, მსგავსი სახის ღონისძიებები პერიოდულად კიდევ ჩატარდება.